საღამოშვიდობის პირდაპირ ეთერშია საინფორმაციო გამოშვება დღის მთავარი თემებით მე თუნაინც პირველი ვარ. ისტორიული ვიზიტის საქართველოში 20 წლის შემდეგ ასე შეაფასა პეტრო პოროშენკომ ქართულ კოლეგასთან საუბრისას თბილისში სტუმრობა. ახალი ეტაპი ქართულ-უკრაინულ ურთიერთობებში ანალოგიური პრობლემები რუსეთთან და ურთიერთმხარდამჭერი განცხადებები. მოსკოვის საოკუპაციო პოლიტიკა პეტრო პოროშენკოს მიერ გამართულ ყველა შეხვედრაზე ერთ-ერთი მთავარი თემა იყო. პეტრო პოროშენკო დღეს საქართველოს პრეზიდენტს, პრემიერს და პარლამენტის თავმჯდომარეს შეხვდა. ხელისუფლების პირველი პირების გარდა თბილისში ყოფნა უკრაინის პირველმა პირმა პოლიტიკურ პარტიებსაც მოусმინა. გამარჯობა საქართველოს სლავა უკრაინი. რა გზავნილებით ჩამოვიდა მეზობელი ქვეყნის პრეზიდენტი ბარბარე დავითაძე კი ამბობთ. უკრაინის პრეზიდენტის მხრიდან საქართველოში სახელმწიფო ვიზიტი დიდი ხანია არ განხორციელებულა. ამ ვიზიტით კიდევ ერთი მნიშვნელოვანი სტიმული მისცა ქართველ და უკრაინელ ხალხებს შორის თანამშრომლობას. მე მინდა ჩემი განცხადება დავიწყო მადლობით იმ უნიკალური ატმოსფეროსთვის, რომელიც ჩამოსვლის დღიდან შეგვექმნით. ჩვენ იმათთან ვართ, ვისაც უკრაინა ძალიან ენდობა. წუხა რომ საქართველოში უკრაინის დელეგაციის ოფიციალური ვიზიტი დიდი ხნის განმავლობაში ვერ შედგა. ორ ქვეყანას შორის ურთიერთობებზე მსჯელობა ოფიციალურ ფორმატში პრეზიდენტის სასახლეში დაიწყო. უკრაინა საქართველოს პრეზიდენტებმა ერთმანეთს მთავრობის წარმომადგენლები წარუდგინეს და ორი ქვეყნის სახელმწიფო ჰიმნების შესრულების შემდეგ მიღების ცერემონია დასრულდა და პრეზიდენტებს შორის შეხვედრა პირისპირ დახურულ ფორმატში გაგრძელდა. საუბრის მთავარი თემა რუსეთის მიერ საქართველოსა და უკრაინის ტერიტორიების ოკუპაცია იყო. მედიისთვის გაკეთებულ კომენტარებში პრეზიდენტებმა ყურადღება სამხედრო და ეკონომიკური თვალსაზრისით ახალი პროექტების შესაძლებლობაზეც გაამახვილეს. ბატონო პეტრო, თქვენ დღეს ბრძოლის ველზე ხართ და კარგად ხედავთ იმას, რაც ქართველებმა ვნახეთ 90-იანებში, რაც ქართველებმა ვნახეთ 2008-ში. ეს არის ჩვენი მეზობლის რუსეთის ფედერაციის ინტერესები, რომელიც ხორციელდება პრივილეგირებულ ინტერესთა სფეროს პოლიტიკით, რომელსაც მოაქვს დესტაბილიზაცია, მოაქვს ადამიანური ტრაგედია. საქართველოს და უკრაინას ერთნაირი საფრთხეები უნქრება და ჩვენ არავის მივცემთ საშუალებას გვიმკერნახოს ჩვენი მომავალი. უკრაინელ ხალხს სირთულეების დროს იმედი აქვს ქართველი მოწმე ხალხის, ისევე როგორც ქართველ ხალხს შეუძლია ჰქონდეს უკრაინელი ხალხის იმედი. ასე იყო 2008 წელს, 2014 წელს და ახლაც ასეა. რუსული ოკუპაცია იყო განხილვის თემა საქართველოს პრემიერ-მინისტრთან დახურულ შეხვედრაზეც. პეტრო პოროშენკოს გიორგი კვირიკაშვილმა სახელმწიფო კანცელარიაში უმასპინძლა. ჩვენ საქართველო და უკრაინა დიდი გამოწვევების წინაშე ვდგავართ. რუსეთის ქმედებებმა ჩვენი ქვეყნების რეგიონების ოკუპაციამ და მილიტარიზაციამ დაარღვია ბალანსი და გააუარესა უსაფრთხოების გარემო სამხრეთ კავკასიასა და შავი ზღვის რეგიონში. დარწმუნებული ვარ, ჩვენ საერთაშორისო თანამეგობრობის აქტიური და ურყევი თანადგომით მივაღწევთ ჩვენი ქვეყნების დეოკუპაციას და გამთლიანებას. საქართველო და უკრაინა მნიშვნელოვან ნაბიჯებს დგამენ ევროპული ინტეგრაციის გზაზეც. ამ გზაზე ორივე ქვეყანა მნიშვნელოვანი დაბრკოლებების და სირთულეების წინაშე აღმოჩნდა. ქართველმა და უკრაინელმა ხალხებმა საერთაშორისო საზოგადოებას კაფიოდ დაანახეს, რომ ჩვენი ერების ნება მტკიცეა და ჩვენი ნება უცვლელია და ჩვენი გზა არის ევროპული და ევროატლანტიკური ოჯახისკენ მიმართული და ვერაფერი ვერ შეცვლის ჩვენი ხალხების გადაწყვეტილებას. საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან რუსეთზე წნეხის განხორციელება უნდა გაგრძელდეს, ვიდრე მინსკის შეთანხმებები სრულად არ იქნება შესრულებული, ვიდრე რუსეთის შეიარაღებული ძალები ოკუპირებული ტერიტორიებიდან არ იქნება გამოყვანილი. ორი ქვეყნის ლიდერებმა დღეს საქართველოს ბიზნეს ფორუმშიც მიიღეს მონაწილეობა, სადაც უკრაინა საქართველოს სავაჭრო ეკონომიკური თანამშრომლობის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. მოგეხსენებათ, უკრაინა საქართველოს მნიშვნელოვანი სავაჭრო ეკონომიკური პარტნიორია. ის რჩება საქართველოს სავაჭრო პარტნიორების ხუთეულში. ორივე ქვეყანას გააჩნია ასოცირების ხელშეკრულება და თავისუფალი სავაჭრო რეჟიმი ევროკავშირთან. არც ერთი ქვეყანა არ იშურებს ძალისხმევას, რომ ევროპულ სტანდარტებს დაუახლოვონ
საკუთარი კანონმდებლობა და ინსტიტუციები. ორივე ქვეყანა მონაწილეობს გლობალური მნიშვნელობის რეგიონალურ სატრანზიტო სატრანსპორტო პროექტებში. ჩვენ არ გვაქვს არც ერთი პოლიტიკური, ეკონომიკური, ჰუმანიტარული, სოციალური პრობლემა საქართველოს სახელმწიფოსთან ურთიერთობებში. ჩვენ ვართ სტრატეგიული პარტნიორები, უკრაინელი და ქართველი ხალხი ერთიანია ამ მომენტში. დარწმუნებული ვარ, ვერავინ და ვერაფერი გაყოფს ჩვენს ხალხს. უკრაინის პრეზიდენტი დღეს საქართველოს პარლამენტსაც სტუმრობდა, ის პირველ კანონმდებელსა და დეპუტატებსაც შეხვდა. ხვალ პოროშენკო ქართველ კოლეგასთან ერთად საოკუპაციო ხაზთან გეგმავს ჩასვლა, შემდეგ კი მესტიას და ბათუმსაც ეწვევა. კიდევ ერთი საკითხი, რაც უკრაინის პრეზიდენტის ვიზიტის დროს დაისვა, საქართველოს ექს-პრეზიდენტის ექსტრადირების საკითხი იყო. ჟურნალისტების კითხვაზე იგეგმება თუ არა მიხეილ სააკაშვილის უკრაინიდან ექსტრადირება პეტრო პოროშენკომ განაცხადა, რომ მსგავსი მოთხოვნით მათთვის საქართველოს ხელისუფლებას არ მიუმართავს. თუმცა განცხადება, რომელიც საქართველოს პროკურატურის ოფიციალურ ვებგვერდზე 2015 წელს გამოქვეყნდა, საპირისპიროს ამტკიცებს. რა წერია აღნიშნულ განცხადებაში და კონკრეტულად რა განაცხადა პეტრო პოროშენკომ. პირდაპირ ეთერში ქეთევან გრიგორაშვილი ისაუბრებს. უკრაინის პრეზიდენტის პეტრო პოროშენკოს განცხადებით საქართველოს ხელისუფლებას ექს-პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის ექსტრადირება არ მოუთხოვია და ეს საკითხი არც ერთ შეხვედრაზე არ დაუყენებია. კითხვაზე შეიძლება თუ არა საკითხი დღის წესრიგში დადგეს, პოროშენკომ აღნიშნა, რომ ეს საქართველოს ხელისუფლებაზეა დამოკიდებული. ამასთან უკრაინის პრეზიდენტმა ხაზი გაუსვა, რომ საქართველოსა და უკრაინას შორის ურთიერთობებში არავითარი პრობლემა არ არის. ჩვენ ეფექტური ურთიერთობა გვაქვს საქართველოს მთავრობასთან, მაგრამ სააკაშვილის ექსტრადირებაზე თხოვნა არ მიგვიღია. სწორედ ამიტომ ჩვენ არ ვსჯელობთ და არ განვიხილავთ ამ საკითხს. ეს საქართველოს მთავრობის საქმეა, მოთხოვნის მიღების შემდეგ ვნახოთ. ჩვენ არ გვაქვს არც პოლიტიკური, არც ეკონომიკური და არც სოციალური პრობლემები ჩვენს ურთიერთობებში. ჩვენ სტრატეგიული პარტნიორები ვართ და არავის და არაფერ შეუძლია ჩვენი ხალხის გაყოფა. უკრაინის პრეზიდენტ პეტრო პოროშენკოს განცხადებას, რომ საქართველოს მხრიდან მიხეილ სააკაშვილის ექსტრადირების მოთხოვნა არ ყოფილა გაუგებრობა მოჰყვა თბილისში. საქართველოს პროკურატურის ვებგვერდზე იძებნება განცხადება, სადაც აღნიშნულია, რომ საქართველოს მთავარმა პროკურატურამ უკრაინის გენერალურ პროკურატურას მიხეილ სააკაშვილისა და ზურაბ ადეიშვილის დაკავებისა და ექსტრადიციის შესახებ შუამდგომობებით 2015 წელს მიმართა. შესაბამისი განცხადება პროკურატურამ ოფიციალურ ვებგვერდზე 2015 წლის 17 თებერვალს გაავრცელა, სადაც აღნიშნულია, რომ უკრაინის მხარეს მიხეილ სააკაშვილისა და ზურაბ ადეიშვილის საქართველოში ექსტრადიციის საკითხზე საქართველოს მთავარ პროკურატურასთან არ უთანამშრომლია და უარს აცხადებს ძებნილი პირების ექსტრადირებაზე. დღეს კი პროკურატურამ ამ საკითხზე კომენტარის გაკეთებისგან თავი შეიკავა. შეფასებებს მიხეილ სააკაშვილის ექსტრადირებასთან დაკავშირებით მმართველი გუნდის წარმომადგენლები და ოპოზიციის წევრები აკეთებდნენ. ეს თემა მნიშვნელოვანია გარკვეული უწყებების ურთიერთობების ფორმატში, მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ არის ჩამოკიდებული განზრახ ამ მნიშვნელოვან და საგანგებოდ მნიშვნელოვან ვიზიტზე, თუმცა დღეობით არც დღის წესრიგში მოიაზრება ამ საკითხზე, არაფორმალური საუბარშიც კი არ ყოფილა ამის ხსენება, ხინჯიც არ უნდა შევეტანოთ რაიმე ამ ვიზიტში აი ამ თემით თვითონ, თორემ მიმართვა 2013 წელს, მაშინ როდესაც უკრაინას სხვა ვითარება ქონდა მნიშვნელოვანწილად ეს მიმართვები არსებობდა. საქართველოში ნებისმიერ სახის პოლიტიკური დევნა უნდა დასრულდეს. ეს ეხება როგორც იმ ადამიანებს, მათ შორის საქართველოს მესამე პრეზიდენტს, რომელიც დევნილია საქართველოსდან, ასევე ეხება იმ ადამიანებს, რომლებიც არიან და უკანონოდ ციხეში და რომლებიც არიან პოლიტიკური პატრიოტები. ამიტომ საუბარი ამ თემაზე რაც მალე დასრულდება და რაც მალე მოგვარდება, მით მალე მოიხსნება საქართველოს ეს თვით. უკრაინას და საქართველოს ბედი არის გადაჯაჭვული, დაწყებული ოკუპაციიდან, გაგრძელებული ევროატლანტიკური ინტეგრაციით და გაგრძელებული ეკონომიკური თანამშრომლობით. მე ვფიქრობ, რომ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია უკრაინისთვისაც და საქართველოსთვისაც და განსაკუთრებით საქართველოსთვის ხაზგაუსვავ უკრაინასთან თანამშრომლობა და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არანაირი ასე ვთქვათ ხელისშემშლელი ამ პროცესში არ არსებობს. ეს ვიზიტი მიუთითებს იმას, რომ მიხეილ სააკაშვილი ვერ იქნება ხელისშემშლელი უკრაინასა და საქართველოს შორის ურთიერთობაში.
უკრაინის პრეზიდენტმა პეტრო პოროშენკომ საქართველოს ექს-პრეზიდენტს უკრაინის მოქალაქეობა 2015 წლის 29 მაისს მიანიჭა. შემდეგ კი ოდესის გუბერნატორად დანიშნა, თუმცა 2016 წელს სააკაშვილი გუბერნატორის თანამდებობიდან გადადგა და პოროშენკო რეგიონში დანაშაულებრივი კლანების მფარველობაში დაადანაშაულა. უკრაინაში მან ოპოზიციური პარტია ახალი ძალები დააარსა. ამჟამად კი საქართველოს მესამე პრეზიდენტი ერთ-ერთ უკრაინულ ტელეკომპანიაზე გადაცემა სხვა უკრაინას წამყვანია. მადლობა პირდაპირ ეთერში ქეთევან გრიგორაშვილი საუბრობდა. კიდევ ერთი დეტალი, რომელიც უკრაინის პრეზიდენტის ვიზიტის დროს არც ქართულ და არც უკრაინულ მედიას არ გამორჩენია, ორი ქვეყნის ბიზნეს ფორუმზე დარბაზში განთავსებულ ერთ-ერთ ნაბეჭ სტენდზე უკრაინულ ენაზე ქვეყნის დასახელება შეცდომით იყო დაბეჭდილი. უზუსტობისთვის დღის ბოლოს საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატამ უკრაინულ დელეგაციასა და ფორუმის სხვა საპატიო სტუმრებს ბოდიში მოუხადა. პრეზიდენტების შეხვედრის პარალელურად ორი ქვეყნის პირველმა ლედიმ ქალაქის ღირს შესანიშნაობები დაათვალიერეს და ისტორიულ ცენტრში გაისენეს. მაკაჩიჩუამ მარინა პოროშენკოს ძველ თბილისში უმასპინძლა. მაკაჩიჩუა და უკრაინის პირველი ლედი ბავშვთა ჰოსპისის ციცინათელების ქვეყანასაც ესტუმრნენ. სტუმრები ჰოსპისის მუშაობის სპეციფიკას გაეცნენ და დღის ცენტრი და პალატები დაათვალიერეს. მანამდე კი საქართველოში ვიზიტად მყოფი უკრაინის პრეზიდენტის პატივსაცემად საქართველოს პრეზიდენტის სასახლეში საზეიმო მიღებაც გაიმართა. ოფიციალურ შეხვედრებამდე პეტრო პოროშენკოს და მის მეუღლეს გიორგი მარგველაშვილმა და პირველმა ლედიმ ვახშამზე უმასპინძლეს. მოლოდინი გამართლდა საქართველოს მასშტაბით თბილისისა და რეგიონის მოსახლეობას ბუნებრივი აირის ტარიფი გაუძვირდათ. ბუნებრივი აირის სამომხმარებლო ტარიფზე ფასების ცვლილება ძალაში 20 ივლისიდან შედის და ძალაში 2018 წლის 31 დეკემბრამდე იქნება. ენერგეტიკის მარეგულირებელ კომისიაში დღევანდელმა სხდომამ ხმაურის ფონზე ჩაიარა. ტარიფების ცვლილებას და სემეკის გადაწყვეტილებას რუსუდან ჯაბანიშვილი გაგაცნობთ. მოსახლეობის ნაწილს ბუნებრივ აირზე გაზრდილი გადასახადის გადახდა მომავალი თვიდან მოუწევს. სემეკის გადაწყვეტილებით საქორგაზისთვის 47 თეთრიანი, სოკარ ჯორჯია გაზისთვის კი 56 თეთრიანი ტარიფი დაწესდა. ნახევარი თეთრით მეტის გადახდა მოუწევს დედაქალაქის მოსახლეობის უდიდეს ნაწილსაც, რომლებიც ყაზტრას გაზის აბონენტები არიან. სხდომის დასრულების შემდეგ გაზმომარაგების კომპანიების წარმომადგენლებმა სემეკის გადაწყვეტილება დადებითად შეაფასეს, თუმცა მათი ნაწილი აცხადებს, რომ მარეგულირებელმა მათი მოთხოვნა ტარიფის ზრდის შესახებ მხოლოდ ნაწილობრივ დააკმაყოფილა. ახალდადგენილი ტარიფებით რეალურად რეგულირებული მოსახლეობის ნაწილს გაიზარდა ბუნებრივი გაზის მოხმარების ტარიფი, ოღონდ გაიზარდათ განსხვავებულად. რაც შეეხება დერეგულირებულ მოსახლეობას, დერეგულირებული მოსახლეობისთვის ძირითადად ტარიფი იყო განსაზღვრული 55 თეთრის დონეზე დღეს ჩათვლით, თუმცა ბოლო რეალობა გვაქვს ისეთი, რომ ზოგიერთ არეალში ტარიფი გაიზარდა 73 თეთრამდე. ჩვენ ქონდა კომისიაზე წარდგენილი ჩვენი ხარჯების ნაწილის სრული შემადგენლობა აუდირებული. შესაბამისად კომისიამ გაითვალისწინა ნაწილი არ გაითვალისწინა და გათვალისწინებულ ნაწილშიც გაყო, ვინაიდან კომპანია როგორც მომსახურებას იწვევს როგორც სოციალურ, ასევე კომერციულ სეგმენტს. или не принятие тех გადახედავს პოზიტიურ ნაბიჯად განვიხილავთ, რადგან მიგოჩნია, რომ ერთ-ერთი მთავარი ინსტრუმენტია ბაზრის დასარეგულირებლად. ამ ტარიფით მუშაობა გაზის შეუფერხებლად მიწოდება და ჩვენი საინვესტიციო პროგრამის განხორციელება შესაძლებელია. ზუსტი ციფრი დასახადა და დრო გჭირდება გასაანალიზებლად. აქედან გამომდინარე, ჩვენ სამუშაოში ცვლილებებს შევიტანთ. სემეკის გადაწყვეტილების საპასუხოდ ენერგეტიკის სამინისტრომ დერეგულირების შესახებ ბრძანებულების გაუქმების გადაწყვეტილება მიიღო, რაც იმას ნიშნავს, რომ მოსახლეობისთვის ერთ სალიცენზიო არეალში ერთნაირი ტარიფი იმოქმედებს და აბონენტებს დაყოფა რეგულირებულ და დერეგულირებულად აღარ მოხდება. დღეს სემეკის ხდომაზე ენერგოომბუდსმენი სწორედ ამას ითხოვდა. დადგენილი ტარიფი, რომელიც დღეს სალიცენზიო არეალების მიხედვით დადგინდა, გავრცელდება თანაზომიერად ყველასთან. ანუ აღარ გვექნება ის ბევრი ათეული ტარიფი, რომელიც წლების განმავლობაში მოქმედებდა რეგიონში. არეგულირებლის ხდომას ესწრებოდნენ ოპოზიციის წევრები, რომლებმაც ხელისუფლებას ტარიფების შემცირების შესახებ მიცემული პირობა შეახსენეს და ენერგეტიკოსები, რომლებმაც იმ მიზეზებზე ისაუბრეს, რამაც ბუნებრივი აირის საფასურის გაზრდა გამოიწვია. თბილისი მოცულობით ძალიან ბევრ გაზს ამუშავებს. თითქმის 600
მილიონი კუბური მეტრი გაზი მოიხმარს პირისი, ბუნებრივია მეტი მოცულობა, მეტი შემოსავალია კომპანიისათვის და ამიტომ მისი ტარიფი დაბალი. თუ სახელმწიფო გადაწყვეტს და არარეგულირებად კომპანიებს გადაიყვანს რეგულირებადი კომპანიების ფაზაში, ან მათთვის ცალკე დათვლის სემეკი ტარიფს და ფაქტიურად ეს ტარიფი გავრცელდება ყველა ენერგოკომპანიას. ადამიანებს მუდმივად ატყუებდნენ, როდესაც პირდებოდნენ გაიაფებულ გაზს, ატყუებენ დღეს, როდესაც აი მკაფიო პასუხსაც კი არ იძლევიან, რამდენით იზრდება. ახალი ტარიფი ძალაში 20 ივლისიდან შევა და 2018 წლის 31 დეკემბრის ჩათვლით იმოქმედებს. სკანდალური საქმის მორიგ სასამართლოს სხდომაზე ბათუმისა და ლაზეთის ეპარქიის მიტროპოლიტი დიმიტრი შიოლაშვილი დაკითხეს. პატრიარქის ძმისშვილმა ჟურნალისტებთან მოკლე კომენტარი გააკეთა და დეტალებზე არ ისაუბრა. მიტროპოლიტის პასუხები დახურული სხდომის შემდეგ მედიასთან დაცვის და ბრალდების მხარეებმა გააჟღერეს. პატიმრობაში მყოფი დეკანოზის საქმეზე დღეს ასევე ჩვენებები მისცეს ილია მეორის დისშვილმა ქეთევან შიოლაშვილმა, ოქრომჭედელმა და სახალხო მკურნალმა. ჰქონდა თუ არა დაკავებულ მამა გიორგი მამალაძეს ანგარების მოტივი. დღეს მოწმებამ მკვლელობის მომზადების მოტივზე ისაუბრეს. საუბრე სიმართლე, მხოლოდ სიმართლე და არაფერი სიმართლე. მეუფე დიმიტრი შიოლაშვილი ერთ-ერთი იყო ბრალდების იმ 6 მოწმიდან, ვინც საქალაქო სასამართლოში დღეს დაიკითხა. დარბაზში გამომძიებელს ოქრომჭედელს, სახალხო მკურნალსა და პატრიარქის ნათესავებს უსმენდნენ. ქონდა მასთან როგორც მღვდელმთავარს ურთიერთობა და ეს იყო ყველაფერი. თქვენ ჯერათ რომ ის შესაძლოა ნათესავებას ამზადებდა? მე რაც მქონდა მე შეფასების უფლება არ მაქვს. მე მივეცი რომ მას ვიცნობ ხონდა ურთიერთობა და ასე შემდეგ. ის გაძენის მოტივი ნახვას ითხოვდა ძალიან. ანგარების მოტივი. სიმართლე. ელა. ხები ქონდა თქვენ. დეკანოს გიორგი მამალაძის საქმეზე სასამართლო მოწმეებს რამდენიმე საათის განმავლობაში კითხავდა. ბრალდების მხარის ინფორმაციით მეუფე დიმიტრის ჩვენებით დადასტურდა, რომ საპატრიარქოში ქონებრივ მაქინაციებთან დაკავშირებით დეკანოზის განცხადებების სიმართლე არ აღმოჩნდა. მათივე თქმით, გიორგი მამალაძის ბრალეულობა თითქმის დამტკიცებულია. დაცვის მხარე ყოველთვის აპელირებდა, რომ თითქოს და ბრალდებული ებრძოდა სხვადასხვა ქონებრივ მაქინაციებს საპატრიარქოში, რეალურად აღმოჩნდა, რომ ის მიერ საჯაროდ გავრცელებული წერილი იყო თუ განცხადება არ შეესაბამებოდა სიმართლეს და დაკითხულმა ყველა სასულიერო პირმა, უმაღლესი იერარქიის სასულიერო პირებმა განაცხადეს, რომ აღნიშნული განცხადებები არის დაუსაბუთებელი უსაფუძვლო და არანაირი ქონებრივ მაქინაციებს საპატრიარქოში ადგილი არ ჰქონია. შესაბამისად, ეს ყველაფერი ხდებოდა კონკრეტული სასულიერო პირების და ეკლესიის დისკრედიტაციის მიზნით. მეუფე დიმიტრიმ დაადასტურა, რომ მან თავად გადაამოწმა როგორც პატრიარქთან, ასევე სხვადასხვა სასულიერო პირებთან აღნიშნული ინფორმაცია და ნამდვილად ადასტურდა, რომ გიორგი მამალაძის მიერ გაკეთებული ცილისწამებული სტატიები არ შეესაბამებოდა სიმართლეს. საპირისპიროს აცხადებს დაცვის მხარე. ბრალდებულების ადვოკატები ამტკიცებენ, რომ სასამართლო პროცესზე სწორედ მეუფე დიმიტრიმ დაადასტურა, რომ დეკანოზის საპატრიარქოში ფინანსურ და ქონებრივ მაქინაციებს იკვლევდა და საკითხის დაყენებას სინოდის სხდომაზეც გეგმავდა. უფლებადამცველების განცხადებით, ბათუმისა და ლაზეთის მიტროპოლიტის საკითხვით გამოირიცხა ის ვერსიაც, რომლის მიხედვითაც შორინა თეთრუაშვილი გიორგი მამალაძის კარიერულ წინსვლას ხელს უშლიდა. მან დაადასტურა პირდადად, რომ მან იცოდა დეკანოს გიორგი მამალაძე იკვლევდა საპატრიარქოში დარღვევებს, ასევე მან დაადასტურა, რომ ამის თაობაზე მასთან ჰქონდა საუბარი, ასევე მან დაადასტურა, რომ გიორგი მამალაძე მზად იყო გასულიყო სინოდზე და ეს მოხსენება გაიკეთებინა. მაგრამ შემდგომ გაურკვეველი ვითარების გამო ამ საკითხის სინოდზე გასვლა ვერ მოხდა. ასევე დაკითხული და მოყვანილი იყო სახალხო მკურნალი ხაბაზი. მან დაადასტურა, რომ გიორგი მამალაძე მის მიუყვანა შორინა თეთრუაშვილის, მან გასინჯა შორინა თეთრუაშვილი. მე მას პირადად დაუსვი შეკითხვა, რომ თქვენ შეგიძლიათ თუ არა საჯაროდ განაცხადოთ იმ რეცეპტის შესახებ, რომელსაც იყენებთ ასეთი შემთხვევაში მალამოს დასამზადებლად. მან თქვა, რომ მე ეს არის ჩემი საიდუმლო, ამას არ ვიტყვი. ეგრეთ წოდებული ციანდის საქმეზე ბრალდებამ სულ 108 მოწმე უნდა დაკითხოს. დღეს ცნობილი გახდა, რომ პატრიარქის დაცვის ყოფილი უფროსი სოსო ოხანაშვილი სასამართლოში ჩვენების მიცემაზე უარს ამბობს. დეკანოს გიორგი მამალაძის ადვოკატების თქმით, თუ კი ბრალდება ვერ მოახერხებს ოხანაშვილის სასამართლოს წინაშე წარდგენას, მაშინ მის დაკითხვას დაცვის მხარე შეეცდება.
დღევანდელ სასამართლო პროცესზე ბრალდების მხარემ მზად იყო დაეკითხა სოსო ხანაშვილი, მას გუშინ დაუკავშირდით, ცდილობდით მასთან დაკავშირებას, მის კუთვნილ მობილური ტელეფონის ნომერზეც არაერთხელ ვცადეთ დაკავშირება, თუმცა მიუწვდომელი იყო და დაუკავშირდით მის ოჯახის წევრს, რომელმაც განაცხადა, რომ სოსო ხანაშვილი იმყოფება საზღვარგარეთ, კერძოდ გერმანიაში და ის არ აპირებს არც საქართველოში დაბრუნებას და არც სასამართლოში ჩვენების მიცემას. შესაბამისად, ჩვენ ამ ეტაპისთვის ვერ უზრუნველყავით მისი მოწმის სახით წარმოდგენა, რადგან თავად უარს აცხადებს. ჩვენებიდან გამოხატული ზადყოფნა რო ექნება მოვახერხოთ და ჩვენ როგორღაც მოვახერხოთ მასთან დაკავშირება და გავიყოთ მისი პოზიცია. ეგრეთ წოდებული ციანდის საქმის არსებითი განხილვა საქალაქო სასამართლოში 21 ივლისის 11 საათზე განახლდება. თურქეთში ავტოავარიის შედეგად გარდაცულ 60 წლის მამაკაც საქართველოში საბარაუდოდ დღესვე გადმოასვენებენ. ტრაპიზონში საქართველოს ვიცე-კონსულის განცხადებით უკვე დაწყებულია პროცედურები გარდაცულს სარფამდე თურქული რეანომობილით გადაიყვანს. რაც შეეხება ავტობუსის მძღოლს დღევანდელი ჩვენების შემდეგ სამართალდამცველები ხვალაც დაკითხავენ. ტრაპიზონთან მომხდარი ავარიის დროს დაშავებული ანსამბლ ლამპრების ოპერატორი თურქეთში გერასუნის საავადმყოფოში გარდაიცვალა. ავტოსაგზაო შემთხვევა 2 დღის წინ მოხდა. ანსამბლ ერისონიაში საბავშვო სტუდია ლამპრების წევრები თბილისიდან ბულგარეთში ფესტივალზე მიემგზავრებოდნენ. ამ დროისთვის თურქეთში სამედიცინო დაწესებულებაში 4 დაშავებული რჩება. მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. ავარიის შედეგად 38 ადამიანი დაშავდა, მათი უმეტესობა უკვე საქართველოშია. საზარელი მკვლელობის ფაქტი თბილისში გახსნილია. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით უზნაძის ქუჩაზე 19 წლის გოგონას მკვლელობის ბრალდებით დაკავებული 22 წლის ბიჭი, რომელიც გარდაცვლილის ბიძაშვილია, ბრალს აღიარებს. სამართალდამცველებმა დამნაშავე ფოჩტი მომხდარიდან მეორე დღეს დააკავეს. პოლიციამ დანაშაულის ჩადენის იარაღი დანა ნივთმტკიცებად ამოიღო. 19 წლის ანა ხელზე ყელგამოჭრილი საკუთარი დეიდის სახლში გუშინ იპოვეს. შინაგან საქმეთა სამინისტრო მკვლელობის მოტივზე არ საუბრობს. საარჩევნო გარემო და მიმართულებით არსებული პრობლემები ეს ის ძირითადი მიმართულება, რომელიც ოპოზიციამ NDI-ის წინა საარჩევნო მონიტორინგის მისიის წარმომადგენლებთან დააყენა. დღესვე შეხვედრა შედგა ქართულ ოცნებასთანაც. დისკუსიას მერობის კანდიდატი კახი კალაძეს დაესწრო. არჩევნებამდე 3 თვით ადრე ჩვენ ჯერ კიდევ არ ვიცით თამაშის წესები. ეს არის რა თქმა უნდა ძალიან ცუდი. ეს ართულებს არჩევნებს და საარჩევნო პროცესს ყველა ოპოზიციური პარტიისთვის და რა თქმა უნდა ეს არის ის თემა, რომლის მიმართაც ჩვენი უცხოელი პარტნიორები ყოველთვის გზნობიარე არიან. ეს განცხადება ევროპული საქართველოს ლიდერმა ეროვნულ-დემოკრატიული ინსტიტუტის წინა საარჩევნო მონიტორინგის ჯგუფთან შეხვედრის შემდეგ გააკეთა. ოპოზიციამ ყურადღება ყველა იმ პრობლემაზე გაამახვილა, რომელიც მათი აზრით წინა საარჩევნოდ არსებობს. მიმდინარეობს ადმინისტრაციული რესურსის მობილიზაცია, ხელისუფლების მიერ და მზადდება არჩევნებები, რომ გაყალბდეს ეს არჩევნები და სწორედ ჩვენი თხოვნა იყო, რომ მაქსიმალური მონიტორინგი გაკეთდეს წინა საარჩევნო პერიოდში, რომ ხელისუფლებამ ვერ გაბედოს ამ არჩევნების გაყალბება. დღესვე NDI-ის დელეგაცია პატრიოტთა ალიანსის ლიდერებს შეხვდა. როგორც გაირკვა, უცხოელი ექსპერტები მათი მოსკოვური რეისითაც დაინტერესდნენ. NDI-ის დელეგაცია დაინტერესდა ჩვენი დეპუტატების ვიზიტით მოსკოვში, მოსალოდნელი შედეგებით. ვისაუბრეთ იმ თემებზე, რასაც აქამდე ვსაუბრობთ, რომ ეს ვიზიტი რა მიზანს ემსახურებოდა, რაზე იყო საუბარი, რომ იყო ტერიტორიული მთლიანობის საკითხებზე, საზღვრებზე საუბარი თავისთავად ცხადია, იმ ჰუმანიტარულ საკითხებზე, რომელზეც აქაც და საუბარი, რაც არის ახლობლების საფლავის მონახულება, წიგნებით ქართული სახელმძღვანელობით, გალის რაიონის სახელგაზრდათავების მომარაგება თუ სხვადასხვა საკითხები. წინა საარჩევნო პერიოდში ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებაზე საუბრობდა დღეს არასაპარლამენტო ოპოზიციაც. თავისუფალი დემოკრატებისა და რესპუბლიკური პარტიის ლიდერება NDI-ის წარმომადგენლებს კონკრეტული ფაქტებიც გააცნეს. ერთ-ერთი ასეთი რესტორან ბარაკოში ქართული ოცნების მერობის კანდიდატთან დაგეგმილი საჯარო მოხელეების შეხვედრა იყო. კახა კალაძე მომხდარს უარყოფს. ხელისუფლება აპირებს ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, ეს იყო კახი კალაძის მხრიდან გამგეობის წევრების მიპატიჟება, ჯერ რესტორანში და შემდეგ ოცნების ოფისში და ამის შემდეგ განცხადებები გამგეობის წევრების, რომ ეს არ არის კანონდარღვევა და ეს თურმე ევროპაშიც ხდება და ჩვეულებრივი ამბავია, სამწუხაროდ ხელისუფლების მხრიდან არ გაკეთებულა არც ერთი განცხადება, რომელიც უარყოფდა ამ მიპატიჟებას, უარყოფდა ან მოუწოდებდა საჯარო მოხელეებს, რომ გაეთვალისწინებინათ მათ, რომ ისინი აღვევენ კანონს. პირველ რიგში თქვენ სრულობთ და ხართ მატყუარა ტელევიზია, ეს შემიძლია პირდაპირ გითხრათ.
რაც შეეხება შეხვედრას, მე დაწყებული მაქვს შეხვედრები ჩვენი პარტიის წარმომადგენლებთან 10-ვე რაიონს ვხვდები წინასაარჩევნოდ და ეს არის ნორმალური პროცესი. შეიძლება ამ ადამიანებისაგან რომელიღაცა იყოს დღეს დასაქმებული რომელიმე კონკრეტულ მუნიციპალიტეტში, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვიყენებთ ადმინისტრაციულ რესურსს. შეხვედრები NDI-ის წარმომადგენლებთან პარლამენტის თავმჯდომარემაც გამართა. პირველი კანონმდებელი ამბობს, რომ თვითმმართველობის არჩევნებში გამარჯვებას ქართული ოცნება უპირობოდ მოიპოვებს და ამ პროცესში ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებას გამორიცხავს. გამოთქვით სრული მზადყოფნა თანამშრომლობის, ჰქონდა საუბარი, რა თქმა უნდა, წინასაარჩევნო გარემოზე სხვადასხვა თვალსაზრისით, ვთქვით, რომ ჩვენი მთავარი ამოცანა არის ეს, რომ იყოს დაცული მაქსიმალურად კანონი, მაქსიმალურად მშვიდობიანად ჩატარდეს ეს არჩევნები და ამისათვის ქართული ოცნება ყველაფერს გააკეთა. NDI-ის წარმომადგენლების აუდიენციები ხოლმე თბილისის მერობის დამოუკიდებელი კანდიდატთან შეხვედრით დასრულდება. 21 ივლისს ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის წარმომადგენლების შემაჯამებელ პრესკონფერენციაზე წინასაარჩევნო გარემოს შეაფასებენ და შუალედურ დასკვნას გააჟღერებენ. თბილისის მერობის დამოუკიდებელმა კანდიდატმა საბურთალოს ქუჩაზე საარჩევნო შტაბის პრეზენტაცია გამართა. ალიკოს ელისაშვილი ამბობს, რომ წინასაარჩევნო კამპანიის პერიოდში მოქალაქეებთან თანამშრომლობას გეგმავს და მოუწოდებს შტაბში მივიდნენ და საკუთარ უბანში არსებული პრობლემების შესახებ ინფორმაცია მიაწოდონ. შეუძლიათ მოვიდნენ ახლა ამ ოფისში დილიდან საღამომდე და შემომჩილონ მე როგორც მერობის დამოუკიდებელ კანდიდატს ნებისმიერ ურბანულ საკითხზე იქნება ეს მშენებლობა, რომელიც ემუქრება მათ ფანჯრებთან ამოსვლა სოფოსავით, გადათხრილი გზები, დაუგებელი გზები, წყლის თუ გაზის პრობლემა, ტროტუარების შეჭმა და გაქრობა, ნებისმიერი ავარიული სახლი, ავარიული კორპუსი, ნებისმიერ პრობლემას შეუძლია მოვიდნენ აქ ამ ოფისში სულხან-ცინცაძის 45-ში, ყოფილი საბურთალოს 45-ში და ამ ყველაფერზე შემომჩივლონ, ჩვენ ჩავინიშნავთ და აუცილებლად მივალთ ადგილზე და ვეცდებით, რომ მერიას მოვაგვარებინო და მეორე ძალიან მნიშვნელოვანი მიზეზი არის ის, რომ მე როგორც დამოუკიდებელი და მხოლოდ ხალხზე დამოკიდებული კანდიდატი არც ქართულ ფონდის ფინანსებზე ვარ დამოკიდებული და არც კიევიდან გადმორიცხულ ტრანშებზე მე ვარ ხალხზე დამოკიდებული. მოუწესრიგებელ საგზაო და ინფრასტრუქტურულ პრობლემებს აპროტესტებს ნაძალადების რაიონში ხევისუბნის ქუჩის მოსახლეობა. ევროპული საქართველოს მერობის კანდიდატთან ელენე ხოშტარიასთან საუბარში ადგილობრივები ამბობენ, რომ რამდენჯერმე მიმართეს გამგეობას და მერიას პრობლემების თაობაზე, მაგრამ დღემდე არ გადაჭრილა. ქუჩაზე შეუძლებელი ავტომანქანით გადაადგილება, რის გამოც სასწრაფო დახმარების ბრიგადა დანიშნულების ადგილზე ვერ მიდის. ვატყუილებენ, გვეუბნებიან, რომ აი წყლის მილები გამოცვალეთო, ჩვენც გამოცვალეთ წყლის მილები და როდა გამოცვლითო წყლის მილებს, მერე დავიწყებთო გზის გაკეთებას. იმის მერე გავიდა კიდე ერთი წელი. დღემდე ველოდებით, რომ გზა დაიწყონ და ეს გვატყუილებს ეს ბეჟანი ხუციშვილი, განსაკუთრებით. ეს ადამიანები არიან გაბრაზებული ყველა პოლიტიკოსზე, აბსოლუტურად ყველა პოლიტიკოსზე, იმიტომ რომ ამდენი ხანი დაპირება არ შესრულება, ეს არის ადამიანების შეურაცხყოფა. სასწრაფოდ უნდა მოხდეს ამ უბანში კონკრეტული გეგმა, როდის დაიწყება სამუშაოები, იმიტომ რომ წარმოუდგენელია, რომ 21 საუკუნეში ქალაქის შუა გულში ადამიანები ესეთ პირობებში ცხოვრობენ. დიდი ღომში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ოფისი გატეხეს. პარტიის წევრების ინფორმაციით ოფისში 2 ადამიანი შეიჭრა, რომლებმაც ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს ნაციონალური მოძრაობის შტაბის წევრს. თავდამსხმელები დააკავეს და დიღმის სამმართველოში გადაიყვანეს. ხატია დეკანოძე არ გამორიცხავს, რომ ეს გუშინდელი ახალციხის ინციდენტის გაგრძელება, რომლის დროსაც ნაციონალური მოძრაობის აქტივისტთა თავდასხმა განხორციელდა. პარტიის ოფისში მოგვივარდა 2 აგრესიული ადამიანი, რომელსაც ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა ჩვენი შტაბის წევრებს და ჩვენი პარტიის წევრებს, როგორც ჩანს ქართულმა ოცნებამ და კახი კალაცემ ასეთი გზით დაიწყო საარჩევნო კამპანია, ასეთი მეთოდებით, დაშინებისა და ძალადობის მეთოდებით. ჩვენ დაშინებით და ძალადობით ისინი მიზანს ვერ მიაღწევენ. ეს არის კალაძის ზონდერ ბრიგადა, რომლებსაც იგი აქტიურად იყენებს იმისთვის, რომ დააშანტაჟოს ჩვენი მაჟორიტარობის კანდიდატები, ჩვენი აქტივისტები. მოგეხსენებათ, რომ ეს არის პირველი შემთხვევა, ჩვენ გვქონდა მსგავსი შემთხვევა გუშინ, როდესაც ახალციხეში ჩვენი 83 წლის ჩვენი აქტივისტი და ასევე მისი შვილიშვილი სასტიკად სცემეს. გარდა ამისა, რამოდენიმე დღის წინ გდანის მაჟორიტარობის კანდიდატთან შევარდნენ სუსი შევარდა ჩხრეკით, ამიტომ ეს არის ჩვეულებრივი წინასაარჩევნოდ გამოცხადებული ძალადობის ქრონიკა, რომელიც არ არის ახალი ქართული ოცნების ხელისუფლებისთვის, მით უმეტეს კალადისთვის.
საქართველოში უკრაინის პრეზიდენტის ვიზიტის პარალელურად თბილისი ამბასადორიალს მასპინძლობს. მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში მყოფი ქართველი დიპლომატები ერთწლიან საქმიანობას აჯამებენ და ხელისუფლების პირველი პირებისგან ახალ გზავნილებს იღებენ თუ როგორ უნდა იყოს წარმოჩენილი საქართველო და მისი გამოწვევების საერთაშორისო ასპარეზზე. განსაკუთრებული აქცენტი რუსულ ოკუპაციაზე და ევროკავშირის აღმოსავლეთ პარტნიორობის მოახლოებულ სამიტზე გაკეთდა. ცოცავი ოკუპაცია და რუსეთის მხრიდან აგრესიული ქმედებები ეს ის მთავარი გამოწვევებია, რომელზეც საქართველოს დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლება ამბასადორიალი 2017-ზე იმსჯელეს. თავიანთ გამოსვლებში ქვეყნის პირველმა პირებმა ყურადღება ოკუპაციის პრობლემაზე გაამახვილეს და ამ მიმართულებით საერთაშორისო ორგანიზაციების აქტიური ჩართულობის აუცილებლობაზე ისაუბრეს. ის გამოწვევა, რომელიც ჰქონდა ქართულ დიპლომატიას 2008 წლიდან, როდესაც ოკუპაციის პარალელურად ჩვენ გქონდა გამოწვევა საერთაშორისო არენაზე, აი ამ დაპირისპირებამ გადაიარა ქართული დიპლომატიის მხრებზე. უპირისპირდებით მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე ძლიერ გამოცდილ ძალას რუსულ დიპლომატიას. ჩვენი ქვეყნის ტერიტორიის 20%-ის ოკუპაცია კვლავაც რჩება საქართველოს განვითარების პროცესის უმნიშვნელოვანეს გამოწვევად. რუსეთის ფედერაცია აგრძელებს მავთულხმართების და ბანერების უკანონო დამონტაჟებას. ნათელია, რომ ჩვენს მიერ დასავლეთისკენ გადადგმული პრაქტიკულად ყოველი ნაბიჯი ხდება რუსეთის მხრიდან ამგვარი აგრესიული ქმედებების მიზეზი. ელჩების განცხადებით კი რუსეთის მიერ საქართველოს ოკუპაციის საკითხი მკაფიოდაა წარმოდგენილი მსოფლიო თანამეგობრობის დღის წესრიგში. მათივე თქმით, ეს დიპლომატიის წინ გადადგმული ნაბიჯია. ამერიკის მაგალითზე მე რაც შემიძლია დაგიდასტუროთ, ეს არის როგორც საკანონმდებლო დონეზე ოკუპაციის დაგმობა, ეს არის რეზოლუციები, ის სიახლეები, რომელიც გამოიხადება რუსულ აგრესიასთან დაპირისპირების კუთხით, ეს აძლიერებს საქართველოს რესპუბლიკას. რეგიონალური და განსაკუთრებით რუსეთის ოკუპაციის გამოწვევების ფონზე ქართული დიპლომატიის როლი შეუდარებლად გაზრდილია. რუსეთის ოკუპაციის თემა მკაფიოდ დგას მსოფლიო თანამეგობრობის დღის წესრიგში. დიპლომატებს საერთაშორისო არენაზე დეოკუპაციის საკითხის გააქტიურებისკენ მოუწოდა გიორგი მარგველაშვილმა და აღნიშნა, რომ არაღიარების პოლიტიკა კარგია, თუმცა მუშაობა უნდა გაგრძელდეს. ამბასადორიალი 2017-ის ფარგლებში პრეზიდენტსა და ელჩებს შორის შეხვედრა დახურულ ფორმატში გაიმართა. ყურადღება გამახვილდა საგარეო პოლიტიკის უაღრესად მნიშვნელოვან პრიორიტეტებზე, ეს ხო დეოკუპაციისა და ანტიანექსიური პოლიტიკა და იმ კონკრეტულ ნაბიჯებზე, რომელიც უნდა გადაიდგას საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის უზრუნველყოფისათვის. პრეზიდენტმა მაღალი შეფასება მისცა საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ და ქართული დიპლომატიის მიერ გაწეულ მუშაობას არაღიარების კუთხით, თუმცა უფრო მეტი არის გასაკეთებელი. კიდევ ერთი საკითხი, რაზეც დიპლომატებმა ყურადღება გაამახვილეს აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტია. ამ მიმართულებით ქართველი დიპლომატები განსაკუთრებულ აქტიურობას აპირებენ, რათა კიდევ ერთხელ დადასტურდეს, რომ აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნები ევროკავშირში გაწევრიანებას იმსახურებენ. ჩვენ ვუყურებთ ამ სამიტს, როგორც ასე ვთქვათ, აღმოსავლეთ პარტნიორობისთვის შესაფასებელ ეტაპობრივ სამიტს. ჩვენთვის მნიშვნელოვანია აღმოსავლეთ პარტნიორობა დარჩეს რელევანტური 6-ვე ქვეყნისთვის. აღსანიშნავია, რამდენიმე კვირის წინ გერმანიის ბუნდესტაგის მიერ მიღებული რეზოლუცია აღმოსავლეთ პარტნიორობის ფარგლებში, სადაც საქართველო დასახელებულია ლიდერ ქვეყნად და ევროპული ინტეგრაციის გზაზე სამაგალითო რეფორმების განხორციელებაში. დღის ბოლოს ორ ქვეყანას შორის ურთიერთობის გაღრმავებაზე ისაუბრეს უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრმა და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებმა. დახურულ შეხვედრაზე ყურადღება ტერიტორიული მთლიანობის კუთხით არსებულ მსგავს ვითარებასა და ამ პრობლემის მოგვარებაზე გამახვილდა. ამბასადორიალი 2017, რომელშიც მონაწილეობას საზღვარგარეთ საქართველოს დიპლომატიური წარმომადგენლობების ხელმძღვანელები იღებენ, კიდევ 3 დღეს გაგრძელდება. წელს პირველად ეკონომიკური დიპლომატიის კონფერენციაც გაიმართება. ამბასადორიალი 2017 21 ივლისს საგარეო საქმეთა მინისტრის პრესკონფერენციით დასრულდება.
გამოშვებას უცხოეთის სიახლებით განვაგრძობთ ამერიკის შერეღებულმა ძალებმა სპარსეთის ყურის ნაპირზე ახალი ტიპის იარაღი გამოსცადა. გემის კაპიტნის თქმით, ლაზერული იარაღი ტყვიაზე ზუსტია, კაპიტანმა მას უნივერსალური იარაღი უწოდა. გავრცელებული ინფორმაციით სისტემის ფასი 40 მილიონი ამერიკული დოლარია. ლაზერი თვითმფრინავებისა და მცირე ნავების გასანადგურებლად გამოიყენება. ხორვატიის ქალაქ სპლიტთან ხანძარს 12 საათის მანძილზე აქრობენ. გავრცელებული ინფორმაციით შემთხვევა 64 წლის მამაკაცის სიცოცხლე ემსხვერპლა. 16 ადამიანი კი საავადმყოფოშია გადაყვანილი. ხანძრის ლოკალიზებისთვის 100-მდე მაშველი, სამხედრო და მოხალისი არის მობილიზებული. ყველაზე რთული სიტუაცია კურორტულ რაიონთან პოდსტრანასთან შეიქმნა, საიდანაც ადამიანების ევაკუაცია მიმდინარეობდა. ხანძრის შედეგად რამდენიმე სოფელში საცხოვრებელი შენობები და ინფრასტრუქტურა მთლიანად განადგურებულია. ამ დროისთვის სამაშველო სამსახურებმა სიტუაციის დასტაბილურება შეძლეს. ხანძრის შედეგად ხორვატიაში სულ 4500 ჰექტარი დაზიანდა. ხანძრის გამომწვევი მიზეზი ჯერჯერობით უცნობია. საბოლოოს ესპანეთის პოლიციამ FIFA-ს და UEFA-ს ვიცე-პრეზიდენტი და ასევე ესპანეთის სამეფოს ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი ანხელ მარიო ვილიარი დააკავა. ვილიარი კორუფციაში დოკუმენტების გაყალბებაში და ფულის ფლანგვაშია ეჭმიტანილი. დაკავების შემდეგ ოფისში ჩხრეკა ჩატარდა. დაკავებულია რამდენიმე ადამიანი, მათ შორის პრეზიდენტის ვაჟიც. ვილიარი ესპანეთის სამეფო ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი 1988 წლიდან არის, ის პარალელურად UEFA-სა და FIFA-ს ვიცე-პრეზიდენტიცაა. 2015 წელს FIFA-ს ეთიკის კომიტეტმა მას გაფრთხილება მისცა და 25,000 შვეიცარიული ფრანკი დააჯერიმა. იმის გამო, რომ მან უარი თქვა ეთანამშრომლა გამოძიებასთან, რომელიც რუსეთისა და ყატარისთვის 2018-2021 წლებში ჩემპიონატის ჩატარების უფლების მინიჭებას ეხებოდა. მე ამ ინფორმაციით ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის.